ახეთ გისნობ თუ არა მაგარ ბირს დავხვდა მარკეტინგში. ხო, ესე მივდივართ. ეს უნდა დაბრუნდე უკან. ზიგარი კაცია. ხო. მოდი ცოტა. მოდი. აი, მარკეტინგი. არა გადაიგიცა. რატომაც არა ხალხს უნდა ნახოს, ხო? გარეუბნებით, მარტო ცენტრი არა. მარკეტინგი რაჯობია. ისე კარგი შენობებია. როგორ ქვია ამას? ამას? ხო. აქ ხა მეკრუცე ძახიან მარკეტინგის და. აა. რაღაც ავაი რამე შეჭამს მარტინი. ამერე გავაცილებ ისანში. აი ქართლის თვარგობარები. კენას ხოლე. და მე ესე ჩანთით ვიდივარ, ხან მეხმარებს, ხან მე. ძალიან ცოტა დარჩა, ამიტომ. ჯიგარი კაცი. ჩემპიონი. როდის ჩამოდიხარ სომხეთში? რა ვიცი, ეს ფონეთი მოსულიყავ მე რა მიერწამული ტექნიკები. გელოდები აი სულ იცოდე. უკეთესად მეც დავხვდები. ძალიან გავს ერევანს ხალხო, ნახეთ. ნიკას ბაბო მათხვებ რომ მარკეტინგში თბილისში ცხოვრობ. ხო. მარკეტინგში ხალხო ვსვამთ ნიკასთან და ნიკას ოჯახთან ყავა. ნიკას დედას გაკეთებული ნამსხვრით ძალიან გემრიელი. და ველოდებით კიდე მეორე ნამსხვრა. კი რა, იქეთ. იმედი მაქვს მოვასწრებ, იმიტომ ძალიან მალე მივდივარ. აი ესე დამაზი იასამანი აქვს. ქართულად იასამანი. იასამანი ხო. ისურვებ რომ მალე ჩამოხვიდე ისევ საქართველოში. კი. თქვენ გელოდებით სომხეთში. აუცილებლად. აი ჩემი შვილები ჩამოვა კიდე ერთხელ თავისი ბრძოლისთვის ჩამოვყვები აუცილებლად. და თქვენ მომღერალი ხართ, ხო? მე მომღერალი ვარ, ხო. ქართულ სიმღერებს. ქართულ სიმღერებს და TikTok-თან შეხება ძალიან ბევრი და ინფლუენსერი. მაგარია ძალიან. ძალიან სასიამოვნოა. დადებით, ემოციებით ბრუნდები სომხეთში. მადლობა მასპინძლობისთვის. კარგი ბიჭი. ხარ ძალიან.